თელავში COVID ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. გართულებულ ეპიდსიტუაციაზე საუბრობენ ადგილობრივ COVID კლინიკაში, სადაც ამ დროისთვის 53 COVID ინფიცირებული მკურნალობს, აქედან 6 რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება. ბოლო კვირის განმავლობაში გარდაცვალების ორი შემთხვევა დაფიქსირდა, კლინიკაში გაზრდილია COVID მიმართვიანობაც. ექიმი ინფექციონისტი შოთა რაინაული ყურადღებას ინდურ შტამზე ამახვილებს და მოსახლეობას კიდევ ერთხელ აფრთხილებს. დღეისთვის 53 COVID ინფიცირებული ავადმყოფი მკურნალობს თელავის ცენტრალურ საავადმყოფოში, აქედან 6 რეანიმაციულ განყოფილებაშია, უკიდურესად ძიმე მდგომარეობაში. ბოლო კვირის განმავლობაში დაფიქსირდა ორი გარდაცვალების ფაქტი და ზუსტად ამ ბოლო ორი კვირის მანძილზე, 10 დღის მანძილზე ძალიან გაზრდილია მომართვიანობა. ყველანაირი ასაკის ავადმყოფები ყავს, დაწყებული 23-24 წლიდან, დამთავრებული უფრო ახალი შტამია, რომელიც ჯერ არ ყოფილა და რეინფიცირებაც ხდება ამისგან. ვაქცინებდნენ და ასე წაი რო დაცილებით მაგალი გადამდებნობით ხასიათდება ეს ინდური შტამი და საქართველოში აქ ისე ცოტა ხანია რა გაჩნდა და თავისთავად ცირკულირებს და არც რეგულაციების მოხსნამდე არ იყო დასული რეგულაციები რომელიც მოიხსნა სამწუხაროდ სულ იმას უცხო ხა არის ორი მხარე ერთი არის მოსახლეობა რომელსაც არ შეერთ მეორე არის მხარეს არის სახელმწიფო, მარტო რეგულაციის დაწესება არ არის, რეგულაციის დაწესება შეიძლება